მშვიდობა თქვენ და ჩემო საყვარელო დანო და ძმანო. დაახლოებით 1 თვე გავიდა და ჩვენ არ გაგვიკეთებია გადაცემა მამა გაბრიელის შესახებ. გახსოვთ ალბათ 8 გადაცემა გაკეთდა მისი წიგნის თქვენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლეას მიხედვით. გახდით საზღვარგარეთ სწორედ ამ წიგნის გამოსაცემად და ღვთისწყალობით მოვახერხე შავთეთრი და ფერადი გამოცემის ესე იგი დაწყება და დაახლოებით 1 თვეში ღვთისწყალობით იქნება ეს წიგნები მზად. ასევე გვაქვს კურთხევა, რომ ინგლისურ ენაზეც გადაითარგმნოს ეს წიგნი და ტელემაყურებლებს ვთხოვ, ვისაც აქვს სურვილი და ამავე დროს შეძლება ენის ღრმად ცოდნა, რომ ინგლისურ ენაზე იქნეს გადათარგმნილი მამა გაბრიელის ეს წიგნი და შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ქვემოთ აღნიშნული ნომრით. და მოგვახსენოთ თქვენი აზრი, რამდენად გაქვთ სურვილი და შეიძლება ინგლისურ ენაზე გადათარგმნოთ ეს წიგნი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ეხლა დავიწყოთ და გავაგრძელოთ უпростоრად მამა გაბრიელის წიგნის თქვენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლეა, კითხვა ღვთისშეწევნით. არავინ იცის, საიდან იგებდა გაბრიელ ბერი შეჭირვებული და დაუძლურებული ადამიანების შესახებ. მაგრამ იგი ყოველთვის მათ გვერდით იყო და მუდამ ცდილობდა მათთვის ძიმე ხვედრი შეემსუბუქებინა. ერთხელ მეზობლებმა იგი მიცვალებულის წესის ასაგება წაიყვანეს. ისეთი წვიმა წამოვიდა, რომ გამოსვენება ვეღარ ხერხდებოდა. ირგვლივ ყველაფერი წყლით გაივსო. გამოვიდა მამა გაბრიელი გარეთ, დაიჩოქა და ლოცვა დაიწყო. ამინდი ნელ-ნელა დაწყნარდა. ღრუბლები გაიფანტა და სინათლის სხივებით აღივსო იქაურობა და ცოტა ხანში ირგვლივ გუბეც აღარ დარჩა. ამის შემყურე ხალხი პირჯვარს იწერდა და გულის სიღრმეში უფალს ადიდებდა. ერთი უცნობი ლოგინად ჩავარდნილი მოხუცი უპატრონოდ საშინელ სიბინძურეში ცხოვრობდა. წყლის მიმწოდებელიც კი არავინ ჰყავდა. მამა გაბრიელი მივიდა ამ მოხუცთან, თან ერთი მორწმუნეც იახლა, დღეს დედა ნინო ქოქიაშვილი. მოხუცი დაბანეს, სახლი დაალაგეს, ნაგავი და ზედმეტი ნივთები გარეთ გაიტანეს, საშინელი სიბინძურის სიმყრალე კეთილსურნელებით შეიცვალა მამა გაბრიელის ხელს რომ ახალდა მუდამ. ამის შემყურე მეზობლები დარცხვენილი მოვიდნენ დასახმარებლად. გაბრიელ ბერმა მოხუცი აზიარა, რომელიც რამდენიმე დღეში გარდაიცვალა. მამა გაბრიელმა იგი ქრისტიანული წესითა და პატივით დაასაფლავა. გაბრიელ ბერი სულიწმიდის მადლის ძალით ახსებული, სიტყვითა და საქმით ასწავლიდა გარშემო მყოფთ. იმ ძალით, რომელიც საიდუმლო დაუწყებდა ყოველივეს. მისი გონიერება განმაცვიფრებელი იყო, მაგრამ ქრისტეს ჭეშმარიტი სიტყვის გასავრცელებლად იგი ადამიანურ კეთილგონიერებას დაუტევებდა ხოლმე და სალოსობდა. როგორც წმინდა მოწაფეები მოუწოდებდნენ მორწმუნეებს, ნუ ვინ თავსათვისაა თუნებნ, უკვე თუ ვისმე ბრძენ გონიეს თავი. თვისი თქვენ შორის ამას სოფელსა სულელ იქმენინ, რათა იყოს იგი ბრძენ, რამე თუ სიბრძნე ამის სოფლისაი, სიცოფე არს წინაშე ღმრთისა. რამე თუ წერილარს, რომელმან შეიპყრნის ბრძენი, სივე რაგითა მათითა. პირველი კორინთელთა მიმართ მესამე ეპისტოლე 18-19 მუხლი. სალოსობისას იტყოდა ხოლმე, მე სულიწმიდის კურთხევით დავდივარო და ხალხსაც იმ ჭეშმარიტ სიბრძნეს აუწყებდა, რითაც ადამიანი მიემსგავსება ზეციურ ხატებას. იგი ძირ გავარდნილ კოკას მოიგდებდა ზურგზე, ფეხში შველი, ნაფლეთებ ქცეული უხეში ტილო სამოსი დადიოდა ქუჩებში, კარდა ყველას ევედრებოდა. უსიყვარულო ადამიანი აი ამ ძირ გავარდნილ კოკას გავს. გახსოვდეთ შვილებო, ყველნაირი კეთილი აზრი ღვთისაგან მოდის. შენ
ადამიანს არავითარი კეთილის ქმნა არ შეგიძლია. ქედმაღლობის, შურის, დაცვისა და თავხედობის მორევში ჩაძირულ ადამიანებს უქადაგებდა საქართველო სიყვარულმა უნდა გადაარჩინოს. ცოდვები, ცოდვებია. ცოდვებს ადამიანის სიყვარულთან აბა რა საერთო აქვს? დამიჯერეთ, ნამდვილ ამბავს გეუბნებით, ცუდი ადამიანები საერთოდ არ არსებობენ. მე ჯერ ცუდ ადამიანს არ შევხვედრივარ. მისი ცხოვრება და მოღვაწეობა მხოლოდ სიტყვით არ შემოიფარგლებოდა. იგი ფიზიკურადაც თავდადებით შრომობდა. გარკვეული პერიოდის მანძილზე ქართლში ერთ-ერთი კოლმეურნეობის მევენახე იყო და ფიცრულში ცხოვრობდა. ბერი ყუდროებაში ლოცვა-გალობას მოკლებული იყო. მისი ყოფა ყველასათვის ხელის გულზე გაშლილი იყო, მაგრამ ძალიან მალე მან მიაგნო მეცხვარეების მიტოვებულ ქვაბულს, გამოწმინდა, გაასუფთავა და იქ დაიდო ბინა. როცა სულიერი სიმძიმილი მოაწყვებოდა, უმალ ამ ღვიმისაკენ მიეშურებოდა, ლოცვით სულის მოსათქმელად. იქნებ თავისი ცხოვრების დაფარული პერიოდიც აქვე ამ ღვიმეში გაატარა. ყოველ შემთხვევაში არც თუ იშვიათად, როცა შუა საუკუნეების მღვიმელ მამებზე ჩამოვარდებოდა სიტყვა, მამა გაბრიელს სახეზე შეუცნობელი სინაზე და მონატრება აღებეჭდებოდა ხოლმე. გაბრიელ ბერი სიონის ტაძარში წირვა ლოცვას კვლავაც ატარებდა. მრევლმა მას ქართველი ერის აღორძინებისა და გამრავლებისათვის პარაკლისის გადახდა სთხოვა. მამა გაბრიელმა პარაკლისი ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის სახელზე გადაიხადა წმიდა სამების ეკლესიაში, პატარა ეკლესიაში. რის შემდეგაც საშინელი გამოცხადება იხილა გაბრიელ ბერის ნამბობიდან. ორნი მოვიდნენ. ძველი მეომრებივით ეცვათ. ერთმანეთს ჩემზე მიუთითეს, აი ეს არისო. აქეთ-იქით ამომიდგნენ და სადღაც წამიყვანეს. ძლივს გავარჩიე, თეთრი შენობა იყო, ოღონდ ჯვარი არ ქონდა. სადღაც ბნელ ოთახში შემიყვანეს, კარი დამიკეტეს და დამტოვეს. სიბნელეს რომ კარგად შევაჩვიე, დავინახე ქვის იატაკზე მოფენილი თითის სიგრძე მკვდარი გასისხლიანებული ბავშვები. ჭერზე არსებული ხვრელიდან კი კვლავ დახოცილი ბავშვები ცვიოდნენ. ასე რომ ფეხი არსად დაიდგმებოდა, სისხლით მოსვრილი იყო იქაურობა. ფეხი რომ არაფრისთვის დამედგა მივიწიე და ფეხის წვერებზე შევდექ. ამ დროს კარი გაიღო და ხმა გაისმა, მობრძანდება, მობრძანდებაო. მე გამიკვირდა, ვინ მობრძანდება? ალბათ ამათი უფროსია, ვთხოვდა იქნებ გამიშვას მეთქი. ისე ვის ორნი შემოვიდნენ. ისინი ვინც აქ მომიყვანეს, შესასვლელსა და გასასვლელში ჩადგნენ. აღარ მიშვებდნენ. კედელსავე კარი. ავიხედე და დავინახე ანგელოზებითა და წმინდანებით გარშემოხვეული ყოვლად წმიდა ღვთისმშობელი მობრძანდა. თეთრი სამოსელი ეცვა, მაშინვე ვიცანი. აი ეს არის გამრავლებას რომ ითხოვდაო და იმ ორმა ჩემზე მიუთითა. ღვთისმშობელმა მკაცრად შემომხედა, იატაკზე სისხლით მოსვრილ ბავშვებზე მიმითითა და მითხრა, ამისთვის მე ვედრები? ასე გამრავლდება საქართველო. მე ვამრავლო და ამათმა დახოცონ? გატრიალდა
და წავიდა. იმ ორმა წამომიყვანა და ჩემს კელიაში დამაბრუნა. გაბრიელ ბერმა მეორე დღესვე მოუთხრა ეს ჩვენება მათ, ვინც პარაკლის ესწრებოდა. ამის შემდეგ კი ყველა ქალს, დიდსა თუ პატარას ევედრებოდა და შესთხოვდა, დედებო, აბორტს ნუ გაიკეთებთ, საქართველოს დაღუპვას გადაარჩინეთო. აფრთხილებდა. ისე შევშინდი, განრისხებული ღვთისმშობელი, რომ ვიხილე, არ ვიცოდი საწავსულიყავი. არავის ვისურვებდი ასეთი ენახოს ცისა და ქვეყნის დედოფალი. გაბრიელ ბერის სიტყვები და შეგონება მრავალ მსმენელს წუდებოდა სულში და ნელ-ნელა ღვივდებოდა კეთილი თესლი. ამის შემყურე ხელისუფლება ცდილობდა ყოველნაირად შევიწროვებინა იგი და თავის ბოროტ საქმეებში ეკლესიაც ჩაეთრია. კათალიკოს პატრიარქი ეფრემ მეორე და რამდენიმე მღვდელმთავარი შინაგან საქმეთა განყოფილებაში დაიბარეს. დაკითხეს და უთხრეს: თქვენმა მღვდელმა ლენინის სურათი ალბათ თქვენი წაქეზებით დაწვაო. ხოლო მამა გაბრიელს კვლავ შეუთვალეს, დაენგრია თავისი ხელი დაშენებული ეკლესია. სახელმწიფო ყველანაირად ცდილობდა სამღვდელოების ხელით შეესრულებინა თავისი ბოროტი განზრახვა და აელაგმა გაბრიელ ბერის კეთილი საქმეები. ბოლოს მუქარით შევიწროებულმა კათალიკოსმაც შეუთვალა მამა გაბრიელს, დაეშალა ეკლესია. ცუდი დროების გამო დაანგრიე და თუ გამოსწორდება დროება, კვლავ ააშენე. ღვთისნებითო გაბრიელ ბერმა მორჩილებისა და გონება მახვილობის მაგალითი უჩვენა და ეკლესიის წინა კედელი მოანგრია, მცირე მანძილით გადასწია და ამოაშენა. იგი ამბობდა: დავმორჩილდი და დავანგრიე, მაგრამ დროება უკვე შეიცვალა, ამიტომ ისევ ვაშენებო. ამის შემდეგ კვლავ შეუთვალეს, რომ შეეწყვიტა მშენებლობა, მაგრამ ამჯერად მამა გაბრიელი ყველას მიმართ მტკიცე და ურყევი აღმოჩნდა. პატრიარქის მორიგ მოთხოვნას მან ასე უპასუხა: ჯერ შენი ოთახი დაანგრიე, ხატებით რომ გაქვს მოფენილი, მაგალითი მიჩვენე და მერე მე დავანგრევ. ამ ამბებიდან სულ მალე, როდესაც სიონში კათალიკოსი წირვას ატარებდა, გაბრიელ ბერიც მივიდა საზიარებლად. კათალიკოსო, რატომ არ მაზიარებ? რა დავაშავე, მითხარი? შეევედრა იგი. წირვის შემდეგ ვილაპარაკოთ, უპასუხა კათალიკოსმა და მღვდლობისა და ზიარებისაგან განაყენა. ამის შემდეგ მამა გაბრიელს არც სიონსა და არც სხვა ეკლესიაში აღარ უშვებდნენ. ბერული შესამოსელი დადიოდა ეკლესია მონასტრებში, ჩუმად მოილოცავდა და ისევ თავის აშენებულ ეკლესიას უბრუნდებოდა. უხმოდ იტანდა თავის ხვედრს, რომელიც ენით უთქმელ ტანჯვა წამება დასწოლოდა თავზე. მღვდლობიდან განყენებული მამა გაბრიელი კვლავ სალოსობდა. მის ბაგეთაგან გადმოსული ღვთაებრივი სიბრძნე ამ ქვეყნიურ ჭკუა გონებას სისულელედ აქცევდა. მათხოვრობდა და ასე შეგროვებულ ფულს გაჭირვებულ ადამიანებს ურიგებდა. თავისთვის მხოლოდ სულის მოსათქმელი პურის ფულიც ყოფნიდა. მორწმუნე ადამიანები ხედავდნენ გაბრიელ ბერის საქმეებს, ისმენდნენ მის შეგონებებს და სარწმუნოებრივი სიმტკიცე ემატებოდათ. ერთ დღეს მამა გაბრიელი სიონის ტაძრის კიბეებზე დაჯდა სამათხოვროდ. წირვის შემდეგ პატრიარქი გამოვიდა და როცა გაბრიელი შენიშნა, გაკვირვებულმა იკითხა:
ნუ თუ სხვა საშუალება არ აქვსო. ეკლესიაში შენ არ უშვებ და სხვა რა საშუალება უნდა გქონდეს კეთილი საქმისთვისო, უპასუხეს. კათალიკოს ეფრემ მეორის სულში სინანულმა, ტკივილმა და სიყვარულმა დაისადგურა. საუკუნეს გავდა ის დრო, რაც მამა გაბრიელს ზიარება აღუკვეთეს. სვეტი ცხოვრობის მოახლებისას ფეხით წავიდა ცხეთას. გაბრიელ ბერის მონათხრობიდან. ყველაფერი უფალს მივანდე. იმ საღამოს სვეტი ცხოველში დავრჩი და მოვილოცე. სვეტი ცხოვლობა რომ თენდებოდა, ჩვენება ვნახე. ავფრინდი და პირდაპირ სვეტი ცხოვლის საკურთხეველში ჩავფრინდი. ხედავ, კათალიკოსი იქ არის და მღვდლები გარსახვევია. წირვა უნდა დაიწყოს და ემზადებიან. ამ დროს ღვთისმშობელი და მაცხოვარი მობრძანდნენ და კათალიკოსი შეაჩერეს. ხოლო ამისგან შევიწირავთ მსხვერპლსო და ჩემზე მიანიშნეს. მიხვდი მაცხოვარმა და ღვთისმშობელმა ნუ გეში მომცეს. სვეტი ცხოვრობას ნამდვილად მაზიარებენ მეთქი გავიფიქრე. დილით სანამ წირვა დაიწყებოდა მითხრეს კათალიკოსი გეძახისო. მივედი, პატრიარქმა შეშინებულმა შემომხედა. ემჩნეოდა მასაც გამოცხადება ჰქონდა. მაგრამ მე ხომ არ მეტყოდა, კითხა ზიარებისთვის მზად ხარო? მერე მღვდელს დაუძახა, გაბრიელი შემოსეთ, საკურთხეველში შემოვიდეს და წიროსო. მრევლს სიხარულის ცრემლი მოსდიოდა. მაშინვე შემოსეს გაბრიელ ბერი და საკურთხეველში შეიყვანეს. ამის თხრობისას იგი ყოველთვის განმარტავდა. ამას იმიტომ კი არ გეუბნებით, თითქოს მე ვინმე ვიყო. არამედ იმიტომ, რომ კარგად დაიმახსოვროთ, რაც არ უნდა მოხდეს. ღვთის იმედი არასოდეს დაკარგოთ. მამა გაბრიელის თამდაბლობამ და სარწმუნოებრივმა თავდადებამ ღვთის ძალით გაიმარჯვა. ბოროტთან ჭიდილში და იგი სრული უფლებით აღადგინეს მღვდლად. გაბრიელ ბერის მონათხრობიდან. წირვის შემდეგ ეფრემ მეორე კათალიკოსმა მკითხა, მცხეთაში სამთავროს დედათა მონასტერში და სემინარიაში რომ დაგნიშნო, წახვა? დავთანხმდი. მითხრა, წადი მეუფე ილიას კითხე, თუ არის თანახმაო. მაშინ ამჟამინდელი პატრიარქი ილია მეორე მიტროპოლიტი იყო და ცხეთის დედათა მონასტერი და სემინარია მას ექვემდებარებოდა. მიტროპოლიტს როცა უთხარი, მაგაზე მეტად რა უნდა გამხარებოდაო? მიპასუხა და სიხარული დამთანხმდა. ამის შემდეგ გაბრიელ ბერი ხშირად იმეორებდა ღვთისწყალობით და ორი პატრიარქის ლოცვა კურთხევით ვარა მონასტერში დანიშნულიო. მალე კათალიკოს ეფრემ მეორე მიიცვალა და წმინდა სინოდმა პატრიარქად დავით მეხუთე დევდარიანი დაადგინა. აქედან მოყოლებული მამა გაბრიელი სამთავროს დედათა მონასტერში ატარებდა წირვა ლოცვას. მონასტერსა და სემინარიაში მყოფ აღსარებებს იღებდა. ჩემი ხმამაღალი სიტყვა არავის გაუგონია აქ, იტყოდა ხოლმე. მისი სიმტკიცე და სარწმუნოებრივი თავდადება ყველასათვის სამაგალითო იყო, ასე იტყოდა ხოლმე, სარწმუნოებასთან ერთად თუ სიმტკიცე არა გაქვს, არაფრად ვარ გიხარ. შენ სარწმუნოებას აგინებდნენ, შენი გიდგე და ხმას არ იღებდე? ვეჭვობ იმურწმუნოზე უარესი არ იყო. ხათრი შეიძლება ბოროტისაგან იყოს. სარწმუნოებაში ხათრი საერთოდ არ გამიგია.
გადაგებისა სახარებას ისეთი სიზუსტი და ნათლად გადმოსცემდა, თითქოს უშუალოდ იქ იდგა, სადაც ქრისტე აცვეს ჯვარს. მსმენელთა შორის ცრემლიან სახეს რო შეამჩნევდა, სიყვარულით მიაძახებდა, მიეშველეთ ქრისტეს გოლგოთამდე ჯვარი მიაგვსო. ჩემო საყვარელო დანო და ძმანო, დროებით შევაჩერო წიგნის თხრობა, რეკლამა ტელევიზიით. დავბრუნდით რეკლამიდან, ვაგრძელებთ წიგნის კითხვას. ჩემი სიცოცხლე თქვენი სიცოცხლეა. მონაზვნები იხსენებენ, წირვის შემდეგ ისეთი მადლი ტრიალებდა, ცხონების განცდა გეუფლებოდაო. მალე პატრიარქი დავით მეხუთეც გარდაიცვალა და კათალიკოსად ილია მეორე დაადგინეს. მადლობა უფალს. გაბრიელ ბერი სამთავროს მონასტერს აღარ მოსცილებია და აღსასრულამდე იქ იმყოფებოდა. ხოლო სალოსობისას თითქოს ბრძანება მიეღოსო, მონასტერს ტოვებდა, თავისი ხელით ნაშენებ ეკლესიას მოინახულებდა, დების დაჟინებული თხოვნის მიუხედავად, რომ სახლში შესულიყო, ღამის გასათევად ეკლესიაში ვერ რჩებოდა, ის ხომ ბერი იყო. მას შემდეგ, რაც სემინარია თბილისში გადმოიტანეს, გაბრიელ ბერმა საცხოვრებლად მირიან მეფის აგებულ კოშკში გადაინაცვლა, სადაც მონასტრის საწყობი ჰქონდათ. დაყუდებული ცხოვრება აირჩია. მორწმუნენი ამიერიდან მხოლოდ რჩევისათვის აკითხავდნენ. მირიანის კოშკში ასასვლელი კიბეები ვიწროა და მაღალი. ეს კიბე მცირე აივანზე ადის, მოაჯირი ჯვრებითაა შემკული. კოშკის მომრგვალებული კედლები რიყის ქვითა და თლილი ქვის ბლოკებითაა ნაგები. აღმოსავლეთიდან გაჭრილი დაბალი თაღოვანი კარი მცირე დერეფანში შედის. ყველას ვინც იქ შედგამს ფეხს, სული უთრთის, ამოუცნობი კრძალვა ეუფლება. სურვილი იმისა, რომ მუხლებზე დაეცეს და თაყვანისცეს ძისა და პატარა ხატს, უფალსა თუ წმინდანებს იმდენად დიდია, რომ მუხლებში ძალას ართმევს კაცს. კელიაში შესვლისას მხოლოდ ხატების დიდება იკავებს გონებას. სათუთად მოვლილნი და გაპატიოსნებულნი, ლამაზად ნაკეთები ჩარჩოებით შემკულან გაბრიელ ბერის ხელით. ყველას თავისი ადგილი აქვს მიჩენილი. ოთახი ვიწროა. მცირე ზომის რამდენიმე შირმით გატიხრული. ნიშებში განაწილებულია ბერისთვის საჭირო და აუცილებელი ნივთები. მოსასვენებელი და სალოცავი. პირდაპირ, როგორც კი ოთახში შეაბიჯებ, 2 მეტრის სიმაღლის ჯვარცმა და სამყაროს მაკურთხეველი იესოს ხატი იპყრობს ყურადღებას. მის ქვემოთ რკინის ცისფერი ყუთია, რომელსაც მამა გაბრიელი ხუმრობით მაცივარს ეძახდა. იქ ინახავდა სტუმრის გასამასპინძლებელ ნუგბარსა და სხვა პროდუქტებს. ყუთის გვერდით შირმის მიღმა ტახტია, ხისგან ნაჭედი ყუთი. ქვეშაგებლად ძველი და კარგად მოთელილი შალის ნაჭრებში გახვეული ქვასავით გამაგრებული ნალი აფენია. აქ ისვენებდა სნეულებიდან შეჭირვებული გაბრიელ ბერი. იქვე საწოლთან სენაკის ჩრდილოეთით წმინდანის თავის ქალა ასვენია. შუა ოთახში დაბალი ტაბლა დგას. აქაც წმინდა ნაწილები და ხატები ალაგია.
მათი სიმრავლე მოწიწებასთან ერთად შიშსაც აღძრავს. არაფერს გავედო და ეს ღვთაებრივი წესრიგი არ დავარღვიო. უნებურად კედელს აეკორები. კედელში ზემოთ ქონგურებისგან მაღალი კიბეებია ჩასმული. აქაც ზურგს უკან კვლავ ჩარჩოებში ჩასმულ წმინდათა გამონათქვამ ფრაზებსა და შეგონებებს მიახლები. ყველაფერი მორთულ მოკაზმულია ყვავილთა ფურცლებით, ვაშლისა თუ ფორთოხლის სურნელოვანი ქერქებით, ლამაზი მძივებითა და სამშვენისებით, უამრავი კანდელისა და სასანთლის წმიდა ნათელი კიდევ უფრო განაბრწყინებს სენაკს, რომლისკენაც ცასავით მოთაღული ჭერიდან უბრალო მასრაში ჩასმული ნათურაა დაშვებული. აქვე აღმოსავლეთით კანდელში ჩაუქრობლად ანთია უფლის აღდგომის საფლავიდან ჩამობრძანებული ღვთაებრივი ცეცხლი. კედლის ქრონომეტრი წუთებსა და წამებს აღნუსხავს და თავისი ხმოვანებით ყველას ახსენებს ამ ქვეყნის წარმავალობას. სწორედ ეს სენაკი გახდა გაბრიელ ბერის სამყოფელ საცხოვრებელი. მამა გაბრიელის სიცოცხლის უკანასკნელ დღემდე აქ მოდიოდნენ მისი სიტყვისა და კურთხევის მაძიებელნი. აქ იდგა იგი სვეტივით, ადამიანური სილამაზითა და სულიერი ახოვნებით შემკული, საშუალო ტანის ბერი, სახითა და სულის ჩამწუდომი მზერით, გრძელი თლილი თითებით, ჩასხმული და მხარბეჭიანი, მაგრამ მრავალთაგან გვემული და დამცირებული, თხელი, სწორი სახის ნაკვთებითა და მტკიცე გამომეტყველებით, სახის საოცარ ნათელს კერძზე დაფენილი სპეტაკი ოდნავ შავგარეული წვერი უმშვენებდა და იყო იგი ყოვლად სრულ და შემკული. ძველი სემინარიის კედლიდან პატრიარქ ეფრემ მეორის სურათი ჩამოხსნეს. მაგრამ გაბრიელ ბერმა კოშკში წაიღო და იქ დააბრძანა. კათალიკოსი იყო, თავისი პატივი ეკუთვნისო. გაბრიელ ბერი ყველგან კრებთა იმ სიბრძნის მარცვლებს, რომლებსაც შემდგომში სარწმუნოებრივ ქურაში გადაადნობდა და ხალას ოქროდ აქცევდა. ხშირად მართლმადიდებლობისგან განსხვავებული რელიგიური შეხედულების ადამიანებსაც სტუმრობდა. ცდილობდა ყველასათვის გაენაწილებინა მადლი. რათა ქრისტეს ჭეშმარიტი სარწმუნოებით შეემოსა ისინი მამა გაბრიელის ნამბობიდან. ერთხელ კუნკულ ბარტყულში შევიმოსე, მანტია მოვისხი და სინაგოგაში წავედი. შესასვლელში მოსეს დიდი სურათი ეკიდა. ვემთხვიე და იქ ვიყოფთ მოეწონათ. მოსე დიდი წინასწარმეტყველი იყო, თავის პატივი მივაგე. შევედი, სადაც თორას კითხულობდნენ. ცოტანი იყვნენ და გაოცებით მომაჩერდნენ. მე სახარების ქადაგება დავიწყე. ქრისტე რომ ვახსენე, თავიანთ უფროს დაუძახეს. გამოვიდა, მაგრამ სიტყვა არ გამაწყვეტინა. თავის კაბინეტში მიმიწვია, ყურადღებითა და ინტერესით მისმენდა, რასაც ქრისტეზე ვქადაგებდი. ბოლოს დიდი მადლობა გადამიხადა და დავშორდით ერთმანეთს. მეცეთში შევედი. ისხდნენ და ჩაის მიირთმევდნენ. ასეთად შემოსილი რომ მიხილეს, ფეხს ეწამოდგნენ. თავისთან პატივით მიმიწვიეს, მეც მივედი, აქ მხოლოდ სიყვარულზე ვიქადაგე და ტკბილად დავშორდით ერთმანეთს. ბაპტისტებთანაც ვიყავი. მაგრამ არ მიმიღეს. ჩემს დანახვაზე გაღიზიანდნენ, თავიანთ მინისტრს დაუძახეს და გამომაგდეს. მამა გაბრიელი, როდესაც სექტებსა და მათ მიერ შეცდენილ ადამიანებზე ჩამოაგდებდა სიტყვას, ყოველთვის ხას უსვამდა იმას, რომ ამ ადამიანებსაც უნდა შეხებოდათ ის სიყვარული,
რაც ჭეშმარიტ მორწმუნეებს აქვთ ქრისტესგან მიღებული. კელიის შესასვლელთან ერთ მონაზონთან ვიდექი. მან ასეთი რამ უთხრა გაბრიელ ბერს. ერთ სექტანტს გაბრაზებული ტონით შევეპასუხე. ძლიერ შევეწინააღმდეგე და ამ რისხანების ცოდვაში ჩავარდიო. გაბრიელ ბერმა დაუყვავა და უპასუხა: გულში ქვა ხომ არ გედო? კრეხელობა რომ მოგესმინა. უკე თუ არა მოიქცეთ ვითარცა ყრმანი, ვერ შეხვიდეთ სასუფეველსა ცათასა. ბავშვივით სუფთა, წრფელი და უბოროტო უნდა იყო და რა ბავშვივით გონება ჰქონდეს. ერთხელ სხვა მონაზონს უთხრა: ისეთი დრო მოვა, ერის ხალხი წინ გაგიძღვებიანო. გაბრიელ ბერმა მითხრა: ნეტავ ჩემთან მოვიდოდეს რომელიმე სექტანტი, ან ბაპტისტი, ან იეჰოვას მოწმე, დავსვამ, დავაპურებ, კეთილ სიტყვას ვასწავლი, მაგრამ მათთან არ დავჯდები. სატრაპეზოდ, ურჯულოთა თანა არა დაჯდეო. თუ კი ის მოვა, შენ ვადგები. ნუ დაუთმობ ადგილს. იჯდეს თავისთვის. შენ ხომ არ მიხვედი, თვითონ მოვიდა და დაჯდა. მორწმუნეთა გვერდით. მისი გულისთვის ყველა ხომ არ ადგება? მისი ყოველი მოქმედება და სიტყვა ღვთაებრივი სიბრნის სწავლების სურვილით იყო ნაკარნახევი. შეეძლო ადამიანი შეერისხა, გაელანძღა, მაგრამ მის სიყვარულს იოტისოდენიც არ მოაკლდებოდა, რადგან ეს რისხვა მხოლოდ ამ ადამიანის გულში ჩაბუდებული ამპარტავანებისა და ფუჭი თავმოყარეობის წინააღმდეგ იყო მიმართული. ერთი მორწმუნე ქეთევან ბექაური, რომელიც მეგობართან მარინა კანკავა ერთად ხშირად სტუმრობდა ბერს იხსენებს. ერთხელ მე და მარინა სამთავროში მიმავალნი დიდი სიამაყით ახსინივ საუბრობდით. მამა გაბრიელის ჩვენდამი განსაკუთრებულ და გამორჩეულ სიყვარულზე. როცა მასთან მივდივართ, საათობით გვესაუბრება და გვესიყვარულება, გახსოვს იმ დღესაც თავისი და რომ გამოუშვა, ჩვენ კი საათობით დაგვტოვა. მონასტრის ეზოში რომ შევედით, შორიდან მომღიმარი მამა გაბრიელი შევნიშნეთ. ნაბიჯს ავუჩქარეთ, ჩვენს დანახვაზე მამა გაბრიელს სახე მოეკუფრა და მრისხანეთ გვითხრა: როგორ გაბედეთ ჩემთან მოსვლა? გაოხრებულებო, რა საერთო გაქვთ ჩემთან? ჩემი წარწყმე და გინდათ? რას დაყუდებულ ხართ აქ ტუტანჰამონის მუმიებივით? აქედან გაეთრიეთ. არ დაგინახოთ ჩემმა თვალებმა. ხმაურზე მონასტრიდან მორწმუნეები გამოეფინნენ. ჩვენ კი სირცხვილისაგან გაშეშებული ვიდექი და შემდეგ ლანძღვით გამოგვყარა ორივე. მეორე დღეს მცხეთაში ავტობუსის ჩამოსასვლელთან შემთხვევით შევხვდით გაბრიელ ბერის დას ემას. მან გვითხრა: გუშინ ჩემ ძმასთან ვიყავი და ისი აუშლიათ ვიღაცებს ნერვები რომ მითხრა: შენ თუ არ მოხვალ ემა ჩემთან, მე მოვკვდები. გაგვეღიმა და დავრწმუდით ბერი ჩვენი გულებიდან მხოლოდ უსაგნო თვითკმაყოფილების განცდას ურისხდებოდა. ერთი ერისკაცი ზაქარია ჩუგოშვილი შეესწრო როგორ უყვიროდა ბერი მონაზონს. იგი ბერს წინ გადაუდგა და სთხოვა: გაჩერდითო. მამა გაბრიელი უცებ მიუტრიალდა, ცრემლიანი თვალებით შეხედა და უთხრა: იცი ეს მონაზონები როგორ მიყვარა, მაგრამ მე რომ ამათ არ ვყავდე, ცაში დაიწყებენ ფრენასო. მამა გაბრიელი მონასტრის ეზოში შუა კიბეზე იჯდა.
მარჯვენა ხელი ყურზე ჰქონდა მიდებული თითქოს რაღაცას უსმენდა. თან ბრაზობდა. შემდეგ ერთ მორწმუნეს თამარ ბოჭორიძე მიუბრუნდა და უთხრა: შენ ხელი არ შემიშალო? ნახე მაგას რას უზამ. ერთი დამაცადოს მომინდომა ზიარება. ახსარებაში რეებს ამბობს, თან თავს იმართლებს. შემდეგ სწრაფად წამოდგა, კიბე ჩაიარა და ტაძარში შევიდა. რამდენიმე წუთში ტაძრის კარი გაიყო და მამა გაბრიელმა ხელისყრით მონაზონი ტაძრიდან გამოაგდო. თან უთხრა: მომინდომე ზიარება. გაკვირვებული მონაზონი მიხვდა, რომ მამა გაბრიელს ახსარების საიდუმლო ესმოდა. ერთხელ სატრაპეზოდან გამოსული მამა გაბრიელი კიბის ქვაზე დაწვა. ლოცვა იწყებოდა და ტრაპეზის შემდეგ მონაზვნები ტაძარში უნდა შესულიყვნენ. ტაძარში ჩასვლა თუ გინდათ, ყურთხევას გაძლევთ, ყველამ ფეხი დამადგით და ისე ჩადითო. მიმართა მათ. დიდი ფიქრის შემდეგ მონაზვნებმა ყურთხევა შეასრულეს. ერთმა მონაზონმა კი მამა გაბრიელისთვის ფეხი რომ არ დაედგა, ეზოს მეორე მხრიდან შემოუარა და ტაძარში ისე შევიდა. მამა გაბრიელი წამოდგა და უთხრა მათ: რაც გინდათ, იმას ხომ კარგად აკეთებთ. უდიდეს სიყვარულს დაატარებდა გულით და ამ სიყვარულს ჩვენს გვინაწილებდა. გაბრიელ ბერი ყველას ლოცავდა თავისი თბილი გულითა და მადლიანი სიტყვით. მრავალშველოდა თავისი ლოცვის ზალი და სულიერ თუ ხორციელ შვებას ანიჭებდა იგი ღვთისაგან არა მარტო სასწაულებრივი და განმკურნავი ლოცვის, არამედ წინასწარ ცნობის ნიჭით იყო დაჯილდოვებული. მასთან მიმსვლელის ყოველ დაფარულ საქმესა და განზრახვას ცნობდა, მისი გონებისა და გულის აზრებს კითხულობდა. მრავალ ადამიანს უწინასწარ მეტყველებდა, რაც ყოველთვის სრულდებოდა, ვისაც დალოცავდა მისი საქმე მუდამ სასიკეთო წარიმართებოდა. მასთან რჩევისთვის მისულები იკურნებოდნენ, მშვიდდებოდნენ და ღვთიური მადლით ივსებოდნენ. მის სენაკში მუდმივად სუფევდა ეს მადლი და ძალას მატებდა იქ შესულ ადამიანებს. მამა გაბრიელი მუდამ იმეორებდა: ჩემს კელიაში ქრისტე დადისო. ჩემო საყვარელო დანო და ძმანო, კიდევ ერთხელ და მრავალგზის მადლობ უფალს ჩვენსას იესო ქრისტეს, რომ ღირსი გავხადა გაბრიელ ბერის ამ დიდი წმინდანის ღირსი და აღმსარებელი სალოსი მამის წიგნის წაკითხვისა და მოსმენისა და ღმერთმა ინებოს მისი ლოცვით, რაც ჩვენი სულის ცხოვრებისთვის საჭიროა, ის დარჩენილი იყოს ჩვენს გულსა და გონებაში და საქმითაც აგვესრულებინოს. დღევანდელ დღეს ვამთავრებ ამ ტკბილი წიგნის კითხვას და ღმერთმა ინებოს უახლოეს მომავალში გავაგრძელოთ ეს ჩვენი სასიხარულო შეხვედრა. კარგად ბრძანდებოდეთ. ღვთის მადლი მოუკლებელად იყოს თქვენთან.